სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდასა სულისათა ჩვენთან არც ღმერთი ღმერთმა დააგლოცოთ ღმერთმა გააგახარო და ღვთის კურთხება წალობა სიკეთე ღმერთმა არ მოგაკო და ღმერთმა შეიწიოს თქვენ იოანეს ტაძარში მოსვლა ღმერთმა გააგაძლიო და გააგახარო ძალიან დიდი ისეთი ყინვა საშნელი ყინვა და მიუხედავად ამისა მაინც მოხვედით ეკლესიაში მაინც დადეგეთ მსახურებას და გარეთვინ დგას ეზოში მათაც აი ავი ძალიან დიდი მადლობა ყველა ტაძარში ხართ მოსულები წინა კვირას რამოდენიმე სტიქაროსანი არ შეიმუსა სტიქარი არ ჩაიცვა და ტაძარში რომ მოვიდითო რომ ნახეთო ხალხი გარეთვით გაყინვაშია ჩვენო სტიქარი ვერ ჩაიცვა და შეგვცხვა რომ საკურთხეველში შემოსულიყავით იმიტომ რომ ძალიან დიდი ყინვა იყო გარეთ წინა კვირასაც და მიუხედავად ამისა თქვენ ყველანი მოდიხართ ტაძარში ესრები თვისახურებას და ღმერთმა თვითონ თქვენთანგან შეგიწირო ტაძარში მოსვლა და ღმერთი შეგეციოთ ყველას ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მადლიერი ვარ თქვენი თვითეული თქვენთანგანის მრევლის წევრებისო სამაგალითო მრევლი ხარ და ეგ ძალიან ძალიან მიხარია რომ ყველას მაგალითს ანახებთ ის თუ როგორ უნდა იყოს მრევლი როგორ უნდა იყოს სამრევლო ღვთისახურების ზოს ხმა არის მის არავინ არ საუბრობთ ყველანი ისეთ ღვთისახურებას ეს ძალიან მნიშვნელოვანია მრევლი უნდა იყოს სამაგალითო თავის ცხოვრების წესით როგორც მრევლს შეგეძლიათ ესევე მაგალითი მიცეთ ადამიანებს თქვენი ცხოვრების წესი ესევე შეუძლია მრევლს დააბრკოლოს ადამიანი ღვთისწინაშე და ეკლესიის წინაშე იმიტომ რომ მრევლი თუ არ ინდომებს თუ არ ცდილობს რომ ის სამაგალითო იყოს ის ძალიან ბევრი ადამიანის დამრკოლებელია ძალიან ბევრი ადამიანს ხო ჩემთვის პირადად ჩემს ბევრი დავლაპარაკებ აი მამო ეს რომ მრევლის წევრია ეკლესიური ეკლესიაში დადის ეკლესიაში არის სხვანაირი აქ ცხვარივითა და გარერთო გავა მგელივით არის ისეთ რაღაცებს შადიან აქ რო უყურებ შენ ადამიანს რო დგარონ ეკლესიაში ესე ვითომ შვიდა ვითომ წნარად გარეთ ისეთ რაღაცებს აკეთებენო რო ვერ წარმოიდგენო ძალიან ბევრი ადამიანს ხო ჩემთვის და ეს ძალიან დიდი სირცხვილია ეს არის უდეს სირცხვილი აქ ეკლესიაში ესე მოწიწები და რო დგახარ ეკლესიაში და აქიდან გასული მე ყაჩაღივით რო ხარ და აქიდან გასული ერთი სული გაქვს იქ ვიღაცა მოატყუო ვიღაცა ცილი დასწამო იქ იმრუშო მოიპარო იქ რაღაცა საშნელებები აკეთო იჩხუბო იქ მოსაწევი მოწიო ნარკოტიკს გაეკარო იქ ვიღაცის სხვის სოლს დაელაპარაკო ოჯახი ყავდეს და სხვასე საუბრებოდე სხვასე ელაპარაკებოდე ესეთი რამე ერთად არის მიუღებელი ესეთი რამე არის მიუღებელი აქ მაშინ რაზე მოდიხარ ამ ყინვაში რითვის მოდიხარ ამ ყინვაში რატო დგახარ ამ ყინვაში ამ ტაძარში თუ ესე ესე გინდა ცხოვრების გაგრძელება თუ შენ შენი ცხოვრების გამოსწორება არ გინდა თუ შენ შენი ცხოვრების შეცვლა არ გინდა მაშინ ამ ყინვაში რატო დგახარ აქ ესე უთენია დილით რატო იგვიძებ და რატო მოდიხარ ეკლესიაში თუ შენ შენი თავის და შენი ცხოვრების გამოცვლა და გამოსწორება არ გინდა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანს ეს ყველაფერი უნდა ესმოდეს ეს ეკლესიაში მოსვლა მარტო მექანიკური კი არ უნდა იყოს ეს თქვენი ცხოვრების წესი უნდა იყოს თქვენ სხვანაირად ცხოვრება აღარ უნდა შეგეძლოთ აი ამ წირვის გარეშე ადამიანს ცხოვრება არ უნდა შეეძლოს მე როგორც კი ეკლესიაში მოვედი როგორც კი დავიწყე ამის გააზრება ამ წირვის ლოცვის მნიშვნელობის ხო აი მე ვერ წარმოვიდგენია ჩემი ცხოვრება ამის გარეშე მე ვერ წარმოვიდგენია აი სხვა რა ცხოვრება უნდა ქონდეს ვერც ვიჯერებ აი მან კვირას წირვაზე რო არ მოვიდე და რო არ ვეზიარო წმინდა ზიარება არ მივიღო ამ სახურებას სულ მგდელი არ იყო ერისკაცი ვიყო და ამ სახურებას მაშინ აი რა უნდა ავაკეთო აი კვირა სხვა რა უნდა გავაკეთო სად უნდა ვიყო კვირას ამაზე უკეთესი ადგილი სად არის დედამიწაზე მანახეთ და თქვენ თანაც იქ წამოვალმეთ თუ ვინმე მანახეთ ამაზე უკეთეს ადგილს ამაზე წმინდა თუ ვინმე შეუძლია ამაზე ძვირფასი მომცეს ქრისტეს და ხორძე ვინმე ძვირფასი მომაწოდოს სადავარ თქვენ თანაც იქ წამოვიდე თუ ვინმე ამაზე ძვირფასი რამე გააჩნია აი ვინმე ქრისტეზე ძვირფასი თუ ვინმე რამე აქვს და ამისიკი თუ ვიღაც ამაზე ძვირფას მომცემს თქვენთან ერთად იქ წამოვალმეთ ყველგან მაგრამ ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის ამაზე ძვირფასი რა უნდა იყოს მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან თანაზიარება შეგიძლია შენ შეგიძლია ამას შენ შეგიძლია ეს საოცარ საგალობოს მოსვლა აი მანახეთ მუსიკა რომელიც ამ მუსიკა ჯობია აი მომასმენთ ესეთი მუსიკა რომელიც ამ მუსიკაზე აღმატებულია გალობა იცით რა არის გალობა არის ღმერთთან შეერთება ღმერთთან შეერთება წირვას აქვს ეს საოცარი რაღაცა როცა ადამიანი წირვაზე დგას წირვაზე დგომის დროს ეს დრო საერთოდ ხრება დრო არ არსებობს შენი დრო უერთდება ღმერთის დროს და ღმერთს როგორი დრო აქვს ღმერთ დრო საერთოდ არ აქვს ღმერთი არის უდროობა ღმერთში დრო არ არის ესე იგი შენ როცა ამ წირვაზე მოდიხარ შენ წარმოდგინე იმ წუთში ვიმყოფები აწყოში ანუ სულ მარადიულ ბაწყო რა არის აწყო არის მარადიული ანუ აი წარსული არის რაც უკვე იყო მომავალი არის რაც იქნება აწყო არის აი სუმარადიული მდგომარეობა ანუ სუმარადიულობაში ხარ
და წირვაზე როცა ადამიანი ყოფება, ეს არის მარადიულ ყოფაშია სულ. ანუ შენ მარადიულობაში ხარ, წარმოიდგინე. ის რაც მარადიულად ზეცაშია, შენ იქ უნდა იყოს, წარმოიდგინე. იმ რეალობაში უნდა გადახვიდე, მარადიულობაში უნდა გადახვიდე. ეს წირვაზე საოცარი განცდა აქვს. ამიტომაც იყო ადამიანები, რომ ამ სახურებას საკუთარ თავს არ აკლდნენ ხოლმე არასოდეს. Da, ძალიან მიხარია, რომ თქვენც ესევე ინდომებთ, ესევე შრომობთ, გინდათ რომ ეს ყველაფერი ბოლომდე გაიაზროთ ამ საოცარ მათს და წყალობას დაეწაბოთ, ასაც ღმერთთან ურთიერთობა ქვია. დღეს ახლა სახარებას რომ უსმენდი მამალკვა რო კითხოთ სახარებას, აი ფიქრობდი ერთ რამეს, წარმოიდგინეთ ეს აი ეს ფარისევლები, მღვდელმთავრები, ეს ადამიანები, ვისაც რჯული უნდა ცოდა, ვიცი რჯულის მოძღვრები იყვნენ, წარმოიდგინე 18 წლის დასნეულ ადამიანს ქრისტე კურნავს და რასონებია განსაკურნებლად სხვა დღეებიც არის რატომ ამ ადამიანს კვირას კუნავ სხვა დღეებზე განკურნავ წარმოიდგინე ის კი არა რომ ადამიანი განეკურნა ამდენი წლის დასნეული ადამიანი განეკურნა მაგრამ ნახეთ ამ ადამიანს ამათ ადამიანი არ უყვართ მათ ადამიანი არ აინტერესებს ესენი წესებისთვის არიან მოსულები წესებისთვის იყვნენ მხოლოდ რჯულის აღსასრულებლად იყვნენ მოსულები და რჯულს მარტო რჯულისთვის ასრულებდნენ არა ადამიანისაც არამედ თავისთვის პირადისთვის აკეთებდნენ ამ ყველაფერს და ნახე წარმო როგორ ეკამათებიან ქრისტეს, რას ელაპარაკებიან ქრისტეს. და მე ქრისტეს შეარცხეს მათ ეუბნება რომ ვინმესო რო ხარი რო ყავდესო და რომ მოწყურდესო არ გადააბავ და წყალს არ დაალევინებო? და ამ ხარზე აღმატებული არა, აღარ ეს ადამიანი? ამაზე აღმატებული არა? ადამიანზე ძვირფასი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის. შე რო შეგიძლი ადამიანს გული ატკინო. შე რო შეგიძლი ადამიანს ცუდად მოექცე, შე როცა ადამიანს ცუდად ექცევი, ან ადამიანს გულსკენ, შენ ამით გულსკენ ღმერთს. შენ ცუდად ექცევი ღმერთს. იმიტომ რომ ადამიანი ღვთისქმნილება, ადამიანი ღმერთის შექმნილია. ადამიანი ღმერთის დაბადებულია და ყველა ადამიანი არის ხატება და მსგავსება ღვთისა. და შენ როცა ეს გააზრებული გაქვს, შენ ყველა ადამიანის შეყვარებას ცდილობ. ქრისტიანობა რა არის? ქრისტიანობა არის აი საოცარი სიყვარულის გამოხატვა ადამიანების მიმართ. და შენ გიყვარს ხატება და მსგავსება ღვთისა და აი წმინდანები როგორები იყვნენ? წმინდანებს შეეძლოთ ყველა ადამიანი სასწაულად ყარებოდათ. აი როგორი სიყვარული ხონდა ადამიანს, ვერ წარმოიდგენთ, ესე შეიძლება დედას არ უყვარდეს შვილი, როგორც წმინდანებს უყვარდათ ყველა ადამიანი. მიუხედავად თავის ცოდვებისა და მიუხედავად თავის არაწმინდა ცხოვრებისა. მათი ცოდვები არ უყვარდათ, მაგრამ ადამიანი ძალიან უყვარდათ. აი პატრიარქს აქვს ეს თვისება ადამიანების სიყვარულისა. ყველა ერთნაირად უყვარს, საოცრად უყვარს ყველა ადამიანი და ადამიანს სუც ვერ ათქმევინე პატრიარქს. და შეყვარებული ადამიანი, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მუშაობდა იმაზე, რომ ადამიანები შეეყვარებინა, რომ ადამიანები შეცხოვრა მას. და ყველა წმინდანი აკეთებდა ამას. ყველა წმინდანი იგივეს აკეთებდა. ყველა წმინდანი სულდა, რომ ადამიანი შეყვარებოდა მთელი არსები და ადამიანის მიმართ საოცარი სიყვარული გამოეხატა. და საოცად შეყვარებოდა ყველა ადამიანი. ესაა ქრისტიანობა, ეს არის ქრისტიანობის სიღრმე. წარმოიდგინეთ, სიღრმეები რა არის ქრისტიანობის ბოლოს, რას ამბობს ქრისტე მაცხოვარი, ჩვენ რას გვეუბნება, რომ ერნი თქვენი გიყვარდეთო. ანუ ის კი არა, ვისაც უყვარხართ ისინი გიყვარდეთო. და ვიცი ეს ეკეთე ის ადამიანი, ვის ჩემ კტროვს, ვის ჩემ გეომება, გაწამებს, რა ვიცი წამებს, იმის შეყვარებას გავალდებულოთ ღმერთი. და სადაც წარმოგდგინე შენ შეძლებ ტრის შეყვარებას იმ ადამიანს, ვისაც შენ უყვარხარ, ვინც შენს მართ ოდნავ მაინც სიყვალს გამოხატავ, ისინი როგორ გეყვარება? როგორი სიყვალს გეყვარება ეს ყველა ადამიანი, ვინც შენს ვისაც შენ უყვარხარ, წარმოიდგინე. და როგორი გზნობა გექნება მათ მიმართ? როგორი მონატრება გექნება თითოეული მათგანის მიმართ? და ყველა ადამიანის არ აქვს შეიძლება ამას იცნო თუ არ იცნობ ადამიანს. ყველა საოცრად შეიყვარებ და ღმერთმაშ შეგვაძლებინოს ყველას ეს სიყვარული ერთმანეთს მიმართ, ერთმანეთის გატანა, რაც ყველაზე მეტად გვაკლია დღეს ჩვენ ადამიანებს. ეს სიყვარული გაკვირ. ქრისტე რატო დაიბადა? ქრისტეს განკაცდა. ქრისტე რატო მარხულობთ ახლა ჩვენ შობის მარხვას? ქრისტე დაიბადა იმიტომ რომ ჩვენ ამ ცოდვებისგან გამოიხსენით, ჩვენთვის სამოთხის კარი გაეღო და ჩვენ ერთმანეთი ყვარებოდა. ყველას გახსოვთ იოანე ღვთისმეტყველის ბოლოს სიტყვები, როდესაც უკვე ვეღარ ქადაგებდა იოანე ღვთისმეტყველი და მისი მოწაფეები ეკითხებია, რომ აი გვითხარი კიდე გვიქადაგე, რამეს დაგველაპარაკე და ეს რამეს ეუბნება, იყვარებოდეთ ურთიერთას, ერთმანეთი შეიყვარეთ. ერთმანეთს სხვა არაფერი ამას თუ გააკეთებთ, ყველა ცნება დაცული გაქვთ უკვე. ადამიანს რომელსაც შეუძლია ადამიანი შეიყვაროს, იმას ყველა მცნება დაცული აქვს, რომ გამორიცხულია შენ ადამიანი გიყვარდეს, ადამიანი შეყვარებულიყო და შენ მე მას ბოროტება გაუკეთო, ცოდვაში ჩააგდო, სიბუწეში ჩააგდო, არაწმინდად მოექცე, ესეთი რამე გამორიცხულა ვერ იქნება ერთად. სიყვარული და არაწმინდება ერთად არ იქნება. დღეს უამრავ რამეს დაარქვეს სიყვარული. დღეს არაწმინდება სიყვარული დაარქვეს. მრუშობას დღეს სიყვარული დაარქვეს.
ნარკოტიკის კეთებას დღეს სიყვარული დაარქვეს, არაწმინდებას დღეს სიყვარული დაარქვეს. წარმოიდგინეთ, აი როგორი გახდა, რომ რა გააკეთა ეშმაკმა, რომ ეს არაწმინდება შემოიტანა, ისე შემოიტანა, რომ არაწმინდება სიყვარული. სიყვარული ერთადერთი რამეა. სიყვარული არის ღმერთი და მორჩა. სიყვარული არის ღმერთი. სიყვარული არის ღვთისმცნებების დაცვა. ის ვინც ღვთისმცნებებს იცავს, ის არის შეყვარებული. Da, vinț, ptiți nebebe, sarit sau, și sarit sucă eșmac de șepoare. Ima sa cucă, sma, ima sucă eșmac, ima sucă sub neba, ima sucă sodua. Da, mere, rogor, ai ceada mea, o la prăși, sa cu tarta, sa amarta, smere, cam sa o sudze, smere, ai, o la prăși, ahsna și uzle, adamias. Mere, da, sodua, si cu arul lidar cu adamian, mai trebuie să mitumetes, o să merți sau cu neșim, mitumetes e siaris. Mitumetes, amaze, citai, am de nișrom, o cu eșmac, paro, adamian și daim cu drebina, es. Torom, sahasul darkmui, storat, oelapers, uka adamensul, codua, da ima sadamene, agare care, magram, sihuarul, sahasul, troilo, parakebi, zalian, tulia, ikmeric, n-am de goi, tu idici, oelapers, sihuarul, zalian, cargiramia. Am itomat sarkoven, am codua, sihuarul, simtorom, mere, am isahel, itmere, adamian, ieșmak, ma dai prosta, am sihuarul, sahasul, da, este dai uplos, mere, ieșmak, e adamias. Mertva șegat zlebinot, oelapers, mertva daglocot, oelapers, ertmanti sihuarul, ertmanti zgatana. Ertmanetis mimart, ai saucare si cuvna gamuhadot, oelam, tu te da, mărta șegazevot, mărta șegeziot, oelas. Sam șabat, saris, sminda Andrei, pot să ne vizgez de Kemberi, sarto ai saucare tu erterti, ce tu serteti usakvale situem, tu rom, de Kemberi, aris datur tuli, ai zalian, zalian, beuri dresa saur. Saucare, sminda ne vizgez, ne vizgez, saucare, ai teili tu era, ca să zeti, camurt ce ulic, sminda ne vizgez, datur tuli, es tu edam. Ჩვენი ტაძარი წმინდა ანდრე ბოწოს სახელობის ეს საიდან ჩვენ დავისვათ ეს მოღვაწეობა სანამ ფერისცვალების ტაძარში გადმოვიდოდით დღესაც ანდრე ბოწოს ტაძარში ყოველდღიური წირვები ტარდება და წმინდა ანდრე ბოწოს ტაძარში 11 საათზე დავიწყეთ ღამისთვის სახურებას და დილით ჩავატარებთ აქ ამ ტაძარში ფერისცვალებაში ჩატარდება დილის 9 საათზე წირვა იმიტომ რომ იქაც მინდა რომ სახურება ჩატარდეს მაგრამ რადგან ძალიან ბევრი ხალხი მოდის ვერ დავეტევით ანდრიას ტაძარში ამიტომ ღამისთვე ჩატარდება წირვა ჩატარდება მარტო ან წინა ადრეულ ტაძარში ღამის 11 საათზე დაიწყოს სახურება და ფერიცვალების ტაძარში სადღესაც საულო წირვა ფერიცვალების ტაძარში 19 საათზე დაიწყება 4 საათზე ანდრიას ტაძარში იქნება ლოცვა ანუ საღამოს 4 საათზე ურშაბათს იქნება ლოცვა და დილის 9 საათზე იქნება წირვა მერთვა დააგლოცოთ, მერთვა გაგახაროთ და ის კურთხება წალობა და მადრი ღმერთმა არ მოგაგოთ. 24-ში ჩვენ ესეთი რაღაცა გადავწ 24-ში გვინდა რომ ჯვარი აღიმართოს ჩვენ ტაძარში, ჩვენ ტაძარზე. 24-ში შაბათს დღეს დილით წირვა ჩატარდება ფერიცვალების ტაძარში, ან შეიძლება ყველა ქართულ წმინდა ტაძარში მის ხსენების და თან 5 წელი გვისურდება ამ ტაძარი გავხსენით. იცითოს პატარა ტაძარი ჩვენ პატრიარქს მიუძღვენით ეს ტაძარი. Pirul ქვედა ტაძარი პირველ სართულზე რომელიც ყველა ქართველ წინასწარების დღეზე აშენებული პატრიარქის აღსადრების დღეს ეკურთხა 24 წინა დღეს 24 24-ში ეკურთხა და 5 წელი გვისრულდება ამ დღეს და ზედა ტაძარი კვირიკედაუტა სახელობის ტაძარი მის დაბადების დღეზე ვაკურთხეთ მაშინ 4 იანვარს 5 წლის წინ და ტაძარს დღესასწაული აქვს თან და აუ ჩვენ ბედნიერები ვართ იმიტომ ესეთი კათოლიკოს პატრიარქი ყავს და გვინდა რომ ამ დღესთან დაკავშირებით ისე რომ პატრიარქის საუბილო თარიღი არის მას დაბადებიდან 90 წელი უსრულდება 45 წელი პატრიარქობისა წარმოიდგინეთ 45 წელი პატრიარქობისა რამდენი ჯვარი როგორი თული ყო ამ ჯვრის დაარება წეულობთ აი ესეთი რამე არ მომხდარა და ჩვენ გვინდა ჩვენი პატრიარქის მართ ეს პატივისცემა გამოხატოთ ჩვენი პატივისცემა თელმა ერმა თელმა ქვეყანამ და გვინდა იმ წელს ეს ჩვენი ტაძარი ძალამშონ ტაძარი ფერისცვალების ტაძარი და ზუსტად იმ დღეს გვინდა რომ ჯვარი დაედგას ამ ტაძარს და ჯვარი აღიმართოს ამ ტაძარზე ამ დღესთან დაკავშირებით და რაღაც ეს სიმბოლურადაც გვინდა ამ დღეს დავაკავშიროთ ეს და შაბათს ალბათ ამ ტაძარში 24 დეკემბერს ძალიან დიდ დღესასწაული გვექნება ყველა საერთოდ და ვიდღეს ასწაულოთ ჯვრის აღმართვას ამ ტაძარზე მერთვა გააგახაროთ მერთვა დააგლოცოთ და ეს კურთხევა წყალობა და სიკეთე ღმერთმა არ მოგაკლოთ ამინ